გამარჯობათ, გაგრძელებ ქსოვის გაკვეთილები. ეს უნდა გასწავლოთ, თუ როგორ დავადგინოთ, ეს რატო ის ჩხირი, რა ზომის არის. ამისათვის ვიღებთ სახაზავს. ხედავთ, სახაზავზე არის მილიმეტრების დანაყოფები. ვიღებთ მაგალითად აი ამ აიზნახს და ვარეთ აი ესე მილიმეტრებს. რამდენ მილიმეტრსაც ფარავს ის ზომა ეს აიზნახი. მე ვხედავ, რომ 3 მილიმეტრს არა, 3 ნახევარ, თუ აი სადღაც 4 მილიმეტრს არა. აბა ვნახოთ ეს ჩხირი. ეს ჩხირი ფარავს 2 მილიმეტრს, ანუ 2 ზომაა. აბა ვნახოთ ეს მსხვილი ჩხირები. ო, ეს ჩხირები ყოფილა 7 ზომა. 7 მილიმეტრი, 7 მილიმეტრი დაფარა. აი ასე ხდება ჩხირების ზომების დადგენა. ეხლა მეორე საკითხი. აი მაგალითად, მე მინდა რომ მოვწოვო 100 სანტიმეტრი სიგანის ზომი. აი მაგალითად, რომელი ვიცით, აი ამ ჩხირი. აი ამ ჩხირი. ზუსტად მინდა რომ 100 სანტიმეტრში ჩავატიო. ანუ რამდენი თვალი უნდა ავკრიფო მე აქ, რომ 100 სანტიმეტრი დაფაროს? ხო არ ვიცი, ხო? არ ვიცი. ამისათვის ვერ ვერ აი ამ ჩხირზე რამდენიმე თვალს დავუშვათ 30 თვალი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 ეს უნდა მოგვსოვო რამდენიმე რიგი. მე ამას ვაკეთებ იმისათვის, რომ პატარა ქსოვილი უნდა მოგვსოვო აი ამ ჩხირებით და აი ამ კონკრეტული აი ამ ძაფით, იმიტომ რომ ამ ძაფით უნდა მოგვსოვო აი ეს 100 სანტიმეტრის სიგანის ქსოვილი. ეხლა უნდა მოგვსოვო მე რამდენიმე რიგი და შემდეგ აი ეს ქსოვილი, რასაც მოგვსოვო, უნდა გავზომო. ამას გაჩვენებთ. როგორ ხდება გაზომვა და დადგენა? თუ რამდენი თვალი დაფარას 10 სანტიმეტრს. და მე უკვე გამოვწვდი. პატარა ქსოვილი მოგვწოვე იმ ჩხირებით და კონკრეტულად იმ ძაფით, რომელსაც უნდა მოგვწოვო აი ეს 100 სანტიმეტრი სიგანის ქსოვილი. ესე იგი ვიღებ სანტიმეტრს, ჯერ ვაფენ ამ ქსოვილს აი ესე, ისე რომ არ გამჭინოს საერთოდ. ვადებ 10 სანტიმეტრს და ვზომავ 10 სანტიმეტრში რამდენი თვალი ჩაეტევა. და ვიცი, ლებს ხოროს. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, ანუ 22 თვალი და კიდევ ერთი თვალი დარჩა. Ну, 22 თვალი, 22 თვალი. ესე იგი, 10 სანტიმეტრში ეტევა 22 თვალი.
ახლა ჩვენს უნდა გამოვიანგარიშოთ კალკულატორი. 10 სანტიმეტრში თუ ეტევა 22 თვალი, 10 სანტიმეტრში თუ ეტევა 22 თვალი, 100 სანტიმეტრში რამდენი ჩაეტევა, ხო? ამიტომ 22 უნდა გავამრავლოთ 10-ზე. ის 220. 220 თვალი, 220 თვალი ეტევა 220 თვალი უნდა მოვქსოვო, რომ შესრულდეს 100 სანტიმეტრი. აი ასე ხდება თვლების გამოაგარიშება. აქ დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.